Araba saz mı? Davca kida davet. Kutayış. Şey gibi. Gel aşağı kida zarma da vevzgi sürüp. Pozda tertmeç. Georgi iç hubeps hocelani kutayışı. İran Eltan. Gel iç hubeps a krivşi. Profesyonel krivşi. Ozda tertmeçi. Orives ozda tertmeçi uçer. Or pronze vikine bitir ha. Ama he. Davet. Ba maşina. Ama merti çünkü. Ayak dardeba şey gibi yozda açı da yozda tertmeç. Kutaisi sportu sasaklı. Magari darbazı ya. Ancak ay orta brzolevi velo deva. Eklamim dinare yok saat 10 evi. Şegaxenep çamusulebi arian İranis gundi. Sonketis gundi, çöni Georgi Hocelani şefleba İranel sportsmens. Gio gantko barogoriya, gio. Şen gen atval. Harife Ako. Aes morigi tagliti. Sahiki yak sakmosanis magram. Edi noi fedo sakiti. Ak midis ringi saçoba da xval gaimarteba orta brzolebi. Sakartvelo, İranis Somkheti. Ay brzolebi ikneba. Bizim de saat. Bizimki de. Yo bizimle ay takar. Ne stop? Ay bagariş 61 61 o 64 61 kesi. Payını bandaktı. Kuşkanla da idam mı? Ala beni misin? Ay paka şova beni misin onu misin? 61 61 20. Roya Okay. Ama ben şeyini mutlu ediyorum da gevna hot. Da uzakı. Şemiz amuza etti ko. Allah için akşamlar amdeni ya, o gelen ismatı ne amdeni? Ama biz tamam. Amuza etti. Kayıfade, kayıfade, kayıfade. Ama. Daiklos. Daiklos böyle var ya çık açın. Samuzda ertik. Böyle var ya çık daiklos. Hanım Cebbari, hanım. Hanım Cebbari. Ay Murat'ım o da götürdü. Bir ara 10 kilo tuttu. İmzan da bana yaptı. Buraya sevgi. Maşallah. Esari Hocaylan'ı smotina aldı. Georgi Qual gauset pasuki? Qual gauset pasuki? Ay. Nem sastum roshivat chuen. Ekhra biche biche axtebia. Ivanovev injigrulat. Ha? Ivanovev? Ay, sastum ro.
რა ბასეინი შეხედე. ცურვა ხოლით ისინი მაზუთ. არის ძე ცურვა? მე რა გრმაში შედიო. ტენისიც არის? კი. აა, ჩავდა რომ მასტერ კლასი. ჩავდა. ნარო. ამ გავიდეთ ბასეინზე. სანამ შეჯიბრი დაიწყება, ცოტა გაცურ გამოცურეთ და მე დავიშენო. ვალკილე წავალ შეჯიბრზე. მაგარ სასტუმროში დაუბინავდით. ეხლა ბიჭები ცოტას იბანავენ. ჩახტი. მომე. მომე მექნება, მე მექნება. ეგ მათ რა გუშად ნიკია ეგ ამაზო? წავთვილია? არა. ე, სასწაულოსი. აი, არ მოდის იმ ნაპორით, არ არის წყალი. მიდი აბა ჩახტი მაზო. ჩვენ ვიმყოფებით ქუთაისის საცურაო კომპლექსში. ჩახტი. ჩადი მაზუთ გაბედე. მიდი ნენელა ჩადი, ნენელა. ნენელა ჩადი. ჩადი, ჩადი. გაბედე. მიდი თეგლა რისი შემოხვედით, მიდი. მიდი აბა, მიდი აბა მოსინჯე, მოსინჯე აბა, კარგად. თეგს ვერ გავახო. ვაივე. აბა მაშინ იქიდან უნდა ჩახვიდე. აბა ჩადი სადამდეა. შენი ცი ცურვა. მიდი აბა. ცურვა თუ არიცე ბიჭო. აჰა, დადგა რა გინდა. ხოდა მოდი რა, ხიყავ, მოდი შენ. აბა იქ დადექი რა მხელა. აბა აქე წამოდი მაშინ, აბა აქეთ ნახე, ნიკა, აქ რა მხელა არის, აბა წამო. აქეთ ნახე. ეს რო ჩავიდეს რა, ღრმა არის და ვერ ჩადის. ა? მაგარი ღრმა ვერ ჩავედი მოლა. ხოდა აი აქ ჩადი ა, მოდი. აბა ჩადი, აბა დადექი, აბა სადამდე. ჩაყვინთე. მე რა ჩაყვინთე, აბა სადამდე და ხელები აწიე. მიდით აბა ზემოთ ადი და ჩამოცურდით იქიდან. შენ არ გაცივლი მაზუთ. ა? ადი და ზემოდან წამოდით აბა. ზამო? ნელა, ნელა, ნელა. ზამოდი. მიაწეკ. მოვიდა. ორივე ერთად გაყევი. ოჩა. ზამო გინდა ავიდეს და ჩაიჭი. არ შეგცივდეს.
میدید کم اصلی هل دید گیده میدید نور دامه ویتقده چه میرکت کارو تامو میو اگره نختو ناو خیرگو ارشه ایلی با نختو ناو داوال می تنیس گاو خداو دا موال تنیس گاو خداو دا موال اما دروی بیت اخلا بورتی آرو آرگا تاماش سادری آرگا آبا چاکتی من می دی اخلا اگاد سوریت اخلا می دی اگا اللہ دیت آبی رو گرد آمو مقامی بیا آماز میدی گرد اختی آره چید سور باشن خیر بید ერთი საათი კიდე დრო გაქვს. მოგეწონათ ბასეინი? მაზუთა მიბანავა ყველაზე მაგრა. რაც ურვას სოდნია ამ კაც კაც. რაც ურვას სოდნია. აი აქ ცხოვრობთ. ესე ჩვენთვის ლამაზად კუჩნად სიგრილეში. რა ცოტას დავიშვენებთ. საქმე შევჭამ, დავიძინებ და ხვალ წავედით საჩხუბრად. საქანელები გახლავთ ნავები გახლავთ გნავები ეს ხუთის რეკორდია 25 60 ესაა აი ხუთის რეკორდია 8 19 16 ხო ვა ო მაძუცა მავე მოწყვიტა რეკორდი 200 არის ისა 21 და 91. არის ღეს? ეს ნავები გახსოვთ ჩვენ ბავშვობაში რო იყო? მაგარია. მედი აბა ხერგო? მაზუთ გაჯობა მაზუთ არა ხერგო ო გაჯობა მალადეს ე აბა რეკორდი მოხსნა ე არა რატო ჩააგდე ბიჭო რატო რა წაიღო კიდია ბურთი არ წაიღო ბიჭო მილი ჰა მაიცა მაიცა არ უნდა დაგერწო არ უნდა ჩაგერწო არა მოიცა პირველი უფრო მაგარი იყო ну чкар ну чкар мой
მიდიევა ხოჯი. ნორმალურად. მიდიევა. აწამა. არა ბიჭო, არა მოიცადე. აქ აწევი ხლა შენ. მე დავარტყავ. დიდი დიდი. არა. მაიცა ეს არის ხოჯეს რეკორდი, წეღან მოხსნა? დილი? დილი. 39-ებია და ფეხში უფრო სუსტი დარტყმა აქვს ვიდრე ხელში, კაც. ო. რა შევი, მაძო. ეს დამატა. ვერ მიარტყა ბიჭო, სამაიმუნო. პირველი 21 იყო, მერე 20, ახლა რამდენია, ვა? შო უკვე დაგეკარგა ძალა. კაკას როხე ე. გაჯობა. დაყენებულია ქამას მამაში გერი. იცის ხერგონ როგორც უნდა. აი წავიდეთ ახლა იქით გავიაროთ, აბა. ეს მეორე აპარატია, სხვა არის? გაფჭებულია, დაანებე, დაანე. აი რა მაგარი სკვერი აქვს. ქუთაისში რა ლამაზი. გინდა შესვლა? გამარჯობის დილა გათენდა რა. შენ ხვალ ჩხუბობ. ესენი დღეს 30 იჩხუბებენ და ის ნიკუშა იჩხუბებს ხერგიანი 31-ში. აბა წავედით. მაგოთ სუნკა ხო არ აქჩება, მაგოთ. აბა წარმატებები შენიც. Да, да.
Thank you.
Hola, hola.
ჩვენ. აი ბიჭი. ნიკა აბაშიძე, ფონიჭალა, ფინალური ორთაბრძოლა. დავიდა ეგრე ეგრე აღარ გაჩერდე მიყევი ფეხის მერე ხელი გაუშვი ნიკა ორი პირდა ბაია ია შედი ახლა აი გერი არ გინდა ეგ აია იდე ამათი ნუ მოუჩე სტრეჩის მერე ლოუკი გაუშვი კარგი ხარ. იქით გადი ნეიტრალუში. ძნავია მაგარი მა. აი გე. იგარი. კარგი. კარგად აკონტროლე. სტრეჩის მერე ლოუკი გაუშვი. ან მავაში. დავაი გაუმეორე. მავაში ორი მინდა პირი ეგრევე. აი მოგინა. იფარდა მას. დამთავრდა პირველი რაუნდი. მეორე რაუნდი. აბა, ის უჩვენ მარცხენა და მოაშო. მიხევი. იდე. აი. აი, გასტა, გასტა. გასტა. აკედა, გასტა. იდე. მაიგერი ეგრევე. მაიგერი და მოიშო. მაიგერი. მაიგერი და მოიშო. ხოდა აქერე. გადადი, გადადი. გადადი. გაჩუ. დავიდა. დავიდა. ვაი. დავიდა. აი იდე მიყევი აი ტო დავიდა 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 აჩე იდე იდე აი დაუმატე აი მიყევი მიყევი სახეს დამთავრდა მეორე რაუნდი. მესამე რაუნდი. მოდია, მოდია, მოდია. ეგრე კული ნოკაუტი გამა
ნუმერიური ხაიკაცი ალათ Nurmukheshi, Levon Kocharyan, Sobkheti, Tijet Mukheshi, Mika Serbiani, Nurmukheshi, Levon Kocharyan, Sobkheti, Sami Raundi, Ori Tuti. Şebuak'tı. Dergu var bu asoylu aygırı. Ergo kövidan amı var ki. Ergo, aber doti. Kövida ga ukete. Kaya, kaya. Muakdi, Maigen. Hey, Chiakdi Maigen. Salon Hengo. Maigen. Hey!
ერგო უკანაფი მაიგერი შედი. აი მაიგერი შემოაგდე. ნია ხოჯე არაყვი ხოჯე აუაი აი ხოჯე! საიონი საიონი. საჯი. საჯი.
ხოჯე! ვუ! ნაგო! ნაგო! ნაგო ხოჯე! ვუ! ჩვენია! ნაგო ხოჯე! Moigo, moigo. Ciao, moigo. Aigre. Sago khoche. Ake zma ake. Championia. და તો არ უნდა გაეგზელებინა იასმინი.
Doğru. Paso გულშემატკივრებო შეგახსენებთ ქუთაისში საერთაშორისო ტურნირზე მომიჭარა იყო წარდგენილი 4 სპორტსმენი აქედან 4-ვემ გამოიმარჯვა თანაც ნოკაუტით ეს პატარა საქმე არ არის და ერთმა გელა ხოჯანანმა თბილისში ზუსტად დღეს ჩვენ აკვირდავით ის თბილისში იმან გამოიმარჯვა კრივში პროფესიონალურ კრივში ნოკაუტით ასევე ასე რომ მომიჭარა წინ